Dairesi dedi. Hani 90 ne kadar? Şey sana işine veya Asakır bölge de aynı ama Ura sahibi veya bunu tıkayın azı ve kaçın et Ham problem sana bak işte Mötürülmez problem var. Rahat tıkayın aksan et Vasu Abaşidze. Eti kadara moment Ali hissettiriyorum Vasu Abaşidze Tiyat suçirde mokre zaliyen da Akona da sakhani misal on spektakl dayadga da Dekoratsiya rahatsizde bat spektaklus Mudiksene bat zuguriya da Ալիան թխովես ու սուկոլամ հեյսորմ ու սուկոլամ ծադիո դա իվանի մուխան բատոնս թխովով իգնավով հաղարդ ավող մարուսով ամ սպրոլնիս գադազրայասիով Մարնայուս ավսուլուխով միջոտիս իվանի զանիմ կացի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 
ვინც კი ჩამოდიოდა თბილისში, იმ სახლში მიდიოდა და იღებდა ექსტუმრებს. წავედიო მოხრანში, ჩავედიო და ჯერ მალოდინებსო, მე შევე როგორც იქნა, ეს დამახი კაცი იყო და არ იყო, მანდამა ფამილიარული ყველასთვის რაღაც მოეხსენათ ახლა, მოხრან ბატონი იყო და შევედიო და ვუთხარი რომ ბატონო ივანე აესია ჩვენი და ასე გასაჭირია, გჭირდება რაღაც ორი და იქნება დაგვეხმაროთ როგორმეო. შემხედავ კაცზე სახითო და შენ ვინახარო მეხა? მეო ისავა რომ ვასუაბაქიზე ვარ. მაისა, რომელი ვასუაბაქიზე ხარ იქო? თეატრი როცა მოვა შენი სახარ კიდე უსო? კი ბატონო მე ვარ. აბა დავარეო მითხრა, იცებეო. ჯერს შევწვიე ახლა მეთქი როგორ უნდა, მაგრამ გაზიას შეაუძახო მოსამსახურეზე გაზიას. დაიწყეს ჩემი გიტარა რომელიც რასტროლებდნენ სცენაზე. ხო და რომ დამამთავრე ბოლოს ეს კაცი გადაცა სავალზეზე და კინაღა მისტერია შევადა სიცილით რა. ისე მოეწონა ესო და ჩემი გამოსვლა და ამ გოვის ფული მომცალო. გასაკვირველი არაფერი აღარ უთქვამს, მივიტანე თეატრშია და სპექტაკლი წარმატებით დაიწყო. ხაბადონა ხათუნა შესანიშნებო თქვენი, ხა თქვენ ძალიან ბევრი გაქვთ ამ თემაზე ნამუშევარი. მე მაინც დილეტანტი ვარ ამ პრობლემასთან, როგორც თქვენ პროფესიონალ ბრძანდებით. მაგრამ მე მეკვლის ერთი რამე რომ აი ესეთნაირად რომ ჩამოაშორეთ თქვენ ის რაც კინტოს ახასიათებს და გრიშაშვილი ძალიან კარგად ამბობს ხოდაშვილის. გრიშაშვილი არ იყო ეს გრიშაშვილი იყო ერთ-ერთი თვა და ერთ-ერთი საუკეთესო თბილისის ფოლკლორისა, თბილისური ყოფისა, თბილისური ცხოვრებისა და მის ყველა წიგში ეს ჩანს. არ ნაგულება მეორე ადამიანი რომელიც გრიშაშვილს ამას დაუპირისპირდეს და მისი პეტეკა გაბედოს, იმიტომ რომ გრიშაშვილი მონაწილე იყო ყველაფერ ამის, მონაწილე უყურებდა თვითონ ეს ამქარ ხალხში და დაბადებული კაცი იყო, აქ ცხოვრობდა, კინტო და ყარაჩოლი მისთვის იყო ყოველდღიური ცხოვრება. და ამიტომ ის ძალიან კარგად ისწავლა და მან კინტოზე რას თქვა? ამის ნიველირება და ამის ცოტა შელამაზება რას თქვა? თქვა იყო, მე გუშინა გააღნიშნე რომ ფრანგებს აღმოდგეთ გამოთქვარო ჩვენი ცუდი კათული ჩვენთანა, ცუდი ჩვენი ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენ თუ ცუდს მოვიშორებთ, სისისტული აღარ ექნება ადამიანზე, არ წეს რაც უნდა კონდეს რა. როგორ შეიძლება ახლა იყო კონვერგენტული საერთოდ არაფერი არ იყოს, აბსოლუტურად იყო ესე იგი რაღაცა ლამაზი ჩამოყალიბებული და არც ერთი ნაკლი არ კონდეს რა. ნაკლი სამშვენებს ადამიანს და უნდა იყოს ეს ნაკლი არსებული და კიდოსაც კონდე ეგეთ რაღაცეები. ამიტომ ის რომ ძალიან ესე იგი სტელერული გავხადოთ კინტო და ის თბილისში მთელი ამბები იყო, მთელი პრიტონები არსებული, მაგათი ახლა ბავშვები და რა და რა ბავშვები გუშინ და მოხიბლული არ ამათი როგორი იყო ამათი ეს და როგორი იყო ეს მანიას ხარ ბატონო ბორდანტი ჩვენთან მეთქე დაგიიქანთ ახლა ზუსტად გრიშაშვილის დამამთავრებ ხალხთან და ხალხთან გადაცოთ და მე დავიდები და ხო ისე რომ ეს იყო არსებობდა მე არ მეთქვამს არც გუშინ არც ეს მეთქვი რომ ეს ჩვენი უნდა ამოიღო და ჩვენი ნაწილი არ არის ამ ქალაქური ცხოვრების არის და რომ ყველა კინტო იყო კინტო იყო მშრომელი კაცი დილიდან საღამომდე კინძზე კინძი კისერია კინძია კისერია და კინტო იმოქე თოკი და სონყური სიტყვაა ესე იგი ბიჭი რომელიც კისრი დაატარებს ამ თავის თაბახზე იყო დაწყობილი ეს ყველაფერი საჭმელი სასმე რაც უნდა იყოს ხილი იყო თუ სხვა რამე იყო და კიდე კაცი ამით ცხოვრობდა ამით არჩევდა ოჯახს მაგრამ ის კი არა რომ ესე იგი ეს სულ ხელნაწასული კაცი იყო საერთოდ ამ წრეში არსებობდა ეგეთ რაღაცა რასაც ჩვენ მეწინააღმდეგე და ჩვენთვის მიუღებელია არსებობდა იყო და ამაზე ახლა გადამაზება ამის მე მგონი არა თქვენა გეუბნებთ არა აბსოლუტურად ამდენად ეს კიდევ ერთხელ მომ თბილისის ნაწილია და არავინარ იბრძვის იმისათვის რომ ეს ნაწილი ჩვენ მოიკვეთოთ და გადავაგდოთ რა. იყოს მაგრამ ცოტა კრიტიკულად შევხედოთ ამ საფერ და თქვა ის რაც უნდა ითქვას და კიდევ ერთხელ გავამეორებ
როცა თბილისის კულტურაზე მიდის ლაპარაკი და თბილისის ესე იგი სახის მეტყველება კინტო თუნდა წარმოაჩინონ, მე ვარ ამის წინააღმდეგი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, გადახელი აქვს მიფარებული იმ საზოგადოებას, იმ არისტოკრატიას, რომელთა ცხოვრება საქართველოს, რომლებიც იღუპებოდნენ ომებში, რომლებიც ესე იგი გენერლები ეს კიდევ ამბობ იმას, რომ ამ კულტურა ქონდა თბილისს და ეს კულტურა უნდა გამოაჩინოს, როცა ესეთი რაღაცა თბილისში იდგმება და თბილისი ზემოს თავის უძიდეს დღესასწაულს არა, იქ უნდა ტრიალებდეს ქართული სული უპირველეს ყოვლისა. იქ უნდა იყოს ბანოვანები, ის ვაჟკაცები, ის გმირები და იმათი რეკლამა უნდა ეწეოდეს. და საზოგადოებას ეს ბავშვები უნდა ეძლებოდნენ სწორედ ამ განცდით. იმით კი არა, რომ კიტო ორ გაზეთ იზრდებოდნენ რა. მაპატია ბოდიშს ცოტა ემოციურად გამომივიდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. დაიხარეთ.